შემდეგი მონაწილეები ტყუპები გიორგი და ნიკოლოზ გოგილიძეები. აპლოდისმენტები. აი ეს. როგორ ახართ ბიჭებო, როგორ? აბა რა ხდება აქ? რა ხდება შეკითხვა? ესე იგი, ესეთი პატარები ხართ, უკვე ფინალისთვისაც მოამზადეთ ახალი პროგრამა, ხო? ვეცადეთ. ძალიან კარგი. სადღეგრძელო მომეწონა, ძალიან დედმამიშვილების სადღეგრძელო გიყვართ ყველაზე და ხო ერთმანეთს. განსაკუთრებით ჩემ ძმას რო ადღეგრძელებენ მაშინ. შენ ძმას. მე ჩემი ნიკოლოზი ძმის. რომელი ხარ? მე. ნიკოლოზი და გიორგი. გიორგი, რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მაინც. ავირევით დავიმახსოვრეთ, მაგრამ დავიწყოთ ხო ბატონ კახა? დავიწყოთ ბატონო კახა. წესები ვიცით ბიჭებო, არ შეცვლა. გაიზარდა საფრიზო ფონდი. წარმატებები 3 2 და 1. მოგესალმებით, ჩვენ ვართ ტყუპები, ყველაზე ორიგინალები და ამიტომ ჩვენ ვიწყებთ. ბიჭო, შენ თუ იცი რა მსგავსებაა საქართველოს ნაკრებსა და მთავრობას შორის? რა მსგავსება? ერთი მეტოქის გარშემო რაგდებს, მეორე ნატოს, ბიჭო. ეხლა წარმოგიდგენთ სიტუაციას ორი ქუთაისელი. რა შოვ? რას ვიზავ? შენ რა შოვ? რას ვიზავ და ხო რას იზავ? რა შოვ? ჰა? დაბადების დღეები სხვადასხვა უნივერსიტეტებში. დაბადების დღე თესეულში. Happy birthday to you. Happy birthday. დაბადების დღე სამედიცინო უნივერსიტეტში. मेरा जूता है जापानी ये पतलून इंग्लिस्तानी सर पे लाल टोपी रूसी फिर भी है। სიტუაცია გერმანული პორნოს გადაღებაზე ზესტაფონში. ქალბატონო, ეხლა ეს უნდა გამოცადოთ, უნდა იყოს როგორც მიმსგავსებული გერმანულ პორნოს რა. რა ბეკენბაუერი ჩამეიყვან. რა რთული გახდა თქვენი გაცინება? რა რთული. სირთულეზე არ არის, უბრალოდ ბიჭებო, ეტყობა დროშიც ვერ ჩაეტიეთ, რომ რაღაც დაგეწეთ, იმიტომ არ იყო ძლიერი ხუმრობები, იმიტომ რომ აქამდე ვინც გამოვიდა, გვაცინეს ხა რეალურად თქვა, შეიძლება ხუმრობებზე არ გვიცინია, მაგრამ რაღაცა გქონდათ თავისი. რაზეც უნდა გაგვეცინა, მაგრამ აქ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე იმედია გულს არ გაიტეხ. ადამიანებს თითქმის ანუ არ ქონდათ სუსტი დრო, პროგრამა რომ იყო. ხუმრობები დაეწერათ. ესეც უნდა აღვნიშნოთ. არ ქონდათ დრო, ზედიზედ აი ესე მივიდეთ სუპერფინალამდე და დრო არ იყო. ბატონო კახა, რამეს ხომ არ დაამატებთ? არ იყო სასაცილო. არ იყო სასაცილო. ხდება ხოლმე ბიჭებო, ჩვენ ვიცით თქვენ ვინ ხართ, თქვენ აქ ძალიან კარგი გამოსვლები ქონდათ. ხდება, ესეც ხდება, ისეც ხდება. არა, უღრმესი მადლობა რომ მოხვედით მაინც სუპერფინალში და აი ესე კარგად იტამაშეთ. აპლოდისმენტები. გაგაზამე.